ჩვენ სულ რამოდენიმე ქუჩა. ის ქუჩა, ზუსტად ეგ. გავაჩინეთ რამდენიმე ქუჩა და ქალაქ ქართველი ვაჟკაცი შეეწირა და ასევე დღევანდელი დღე ყველაზე τραγიკული არის ბოლო საუკუნოვან ისტორიაში ჩვენი ქვეყნის. ჩვენ გვაქვს ოკუპაციის 100 წელთან დაკავშირებით კვირეული, რის ფარგლებშიც დღეს თბილისის ერთ-ერთ უძველეს უბანში, ნაძალადევის რაიონში ბოლშევიკი სართანიას ნაცვლად პლატონ იუნკერი, პლატონ დოლიძის სახელობის ქუჩა გავხსენით. ისნის რაიონში ჯერ კიდე შემორჩენილი საბჭოთა პერიოდის ბოლშევიკების და სხვა მოღვაწეების გვარების ქუჩებს ვანაცვლებთ იმ ხალხის გვარებით, ვინც თავი შეწირა და მთელი თავის ცხოვრება მიუძღვნა დამოუკიდებელი საქართველოს მოღვაწეობას. გავაკეთეთ დამისამართება საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის პოლიტიკური მოღვაწის, ერთ-ერთი თვალსაჩინო მოღვაწის, კონსტანტინე ადრონიკაშვილის.